არ მინდა ეხლა თქვენთან ლაპარაკი, არ მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ რო ლაპარაკობდით, მე გისმენდი თქვენ. მე თქვენ გისმენდი. მე თქვენ კარგი, თუ შეიძლება ვაცადოთ. მე თქვენ გისმენდი კიდევ ერთხელ. აი იმათ აუხსენით კულტურა და სიმღერა. გაჩუმდით. კარგით, ქალბატონო. გაჩუმდით. კარგი. იმიტომ რომ ვლაპარაკობ. ერთმანეთს პატივი ვცეთ. საქმე იმაშია, რომ ჩემი გაჩუმდით. კარგით, ქალბატონო ირმა, მე უნდა უზრუნველვყო, ხო, აქ რომ ჩვენს მოწვეულ სტუმრებს ჰქონდეთ დიალოგის საუბრის საშუალება, ამიტომ გთხოვთ ძალიან. თქვენ ძალიან ბევრი ილაპარაკეთ და თუ ქალბატონო ქეთი, ვაცადოთ. თქვენ იცით, რომ ჩემი ქმარი თამაშობდა მოსკოვში სპექტაკლში. მიიღო 4 პრემია. როგორც კი მოხდა ის საშინელება 8 წელს, დატოვა ყველაფერი და წამოვიდა. იცოდით ეგა? ახ არც არაფერი? რა ბედნიერი ქალი ხარ, გენაცადე. მალადეც! მალადეც! ვაი შენ პატო, ხელოვნება. ესე იგი შორს ახართ ხელოვნებისგან, ძალიან შორს. ვერ ხვდებით ვერაფერს. კითხე ერთი, როდის იყო თეატრში ყოფილხართ ოდესმე? ან კინოში, რა ვიცი, იქნება კინოში სადაც იხარ. დამისახელეთ, რომელზეც ბოლოს იყავით თეატრში. თქვენთვის ეგ სულ ერთია და ჩემთვის თუ შეიძლება. ჩემთვის არ არის სულ ერთი. რა სისულელეებს ლაპარაკობს? ძალიან გთხოვთ რა, მე მაგალითად არ მესმის. გონი ხარ. კარგი, ძალიან გთხოვთ. გენაცვალე, მე ისა დორა ვარ, დორა. ყველას. რა არის იცით? რა არის იცით? ოქიტა, აი ოქიტამ რო ადგა და ერთი სიტყვა თქვა, ძალიან გამეხარდა, დუეტად უნდა ვილაპარაკოთ.